Rajamdeti Premier Ministri Emeritis Gubernatortan ertat Kharadaulis rayonshi imqopeboda mat moinakhules qopili infertsiori savatmqopo shenoba sadats tavrobis jetmis mikhadvit akhali savatmqopo unda ashendes amis shemdeg Merabishvili Kharadaulis ramdeobashi mevida da dakhorul qars megma ramdeobis tanamshomlobs shekhda tumtsa sqdomata darbashi shesva ver moakherkha Kharadaulis satrebulos deputatma Respublikuri partiidan Premier Ministris mediasan kommentari ar dauketebia. Ինքოთ ხრა შუქებდა პრემიერის ვიზიტს ვანის რაიონში. პრემიერი მობრძანდა ჩვეულებრივ შეხვდა მოსახლეობას. ჩვენ ცდილობით გადაგვეღო ეს კადრები, თუმცა მასთან მხრები ორი ოპერატორი ხელსგუშლი და გადაღებაში ასევე დაცვის წევრები. მოგვიანებით პრემიერმა გუბერნატორთან და ვანის გამგებელთან ერთად ასევე იყო მინისტრი ჯანდაცვის ზურაბ ჭიაბერაშვილი გადაინაცვლა საავადმყოფოში. საგრებულოს წევრს ჩემ შენობაში ვერ შემოვედი. Да, ахраме, райме самарталзия, лабараги, райме канунзия, лабараги. Да, схвата журист, гидава, журналисте, бе, шеновари, сега тут хукупире були шенова. А в шенова, журналисте, бе, арушуеме, арушуеме, нахуя, сгиястове, бе, сагребло стове, бе, арушуеме, че улеб, риги там, че улеб. Ахрага, стави се в улице себе, ме, брифинги верчава дар, я, кроса, шенови, шенови, мимитес, кино дарбасе. Дрес кидава, так, аргат хедав, че, расахем си бошиват, да, батони уанус, рогули сахем си бошиват, да, батони уанус, рогули сахем си бошиват, да,